მოგესალმებით ძვირფასოთ ელევაკურებლებო, როგორც უკვე ხედავთ, ბაჩო ამერიკაშია, აგრძელებს ქართული კინოსთვის ბრძოლას და მოღვაწეობას და ჩვენ დავით კირკიტაძის ვიდეოთი ვიწყებთ გავუშვით. ძალიან მაგარი შედარება ქონდა. ძალიან სამწუხაროა ჩვენი მეგობრების მხრიდან. Დაბრალება ამ ფაქტის გარკვეულ მემკვიდრეობაზე, იმიტომ რომ არასოდეს არ გვითხოვს იმ მემკვიდრეობის შესახებ, რომელიც დაგვხვდა ჩვენ 2003 წელს და არ მინდა წარმოვიდგინო, რომ მოიმოქმედებდით თქვენ იგივე მემკვიდრეობა რომ დაგვხვდოდათ. 2003 წელს არ გულისხმობ, წარმოვიდგინეთ რა მემკვიდრეობა დაგვხვდა დავით აღმაშენებელს და მათ თქვენსავით რომ დაიწყოთ მემკვიდრეობაზე წუწუნი ვერ მოხდებოდა იმ დიადის სახელმწიფოს შექმნა, რომელიც შექმნა თავის დროზე ჩვენმა წმინდა მეფემ დავით აღმაშენებელს. Ну, ანუ აქ იზრა მაინტერესებს. Ფართო გასასვლელი საკითხი. ხო, დილით რო უყურებ საკითხს, ისე რა კითხვა გამიჩნდა. დავით კირკიტაძემ ქართული ოცნება შეადარა დავით აღმაშენებელს და ის მემკვიდრეობა, რაც დავით აღმაშენებელს დახვდა ნაციონალურ მოძრაობას. არა, მგონი სააკაშვილი შეადარა დავით აღმაშენებელს. Ну, ეგრე უნდა. Არა, თქვა რომ ქართულ ოცნებასო თქვენ რო ამბობთო რამე მემკვიდრეობა დაგხვდათო დავით აღმაშენებელსაც რომ იგივე დაერად დაეწყო ამ რამე მემკვიდრეობა დაგხვდაო ზახილიო ბიჭო უყურე ხო არ გამოუვიდოდა ისო ნეტარ ავგუსტინეს აქვს ის ძალიან საინტერესო განმარტება და აქვს ამ განმარტებაში წარსულის დრო მომავლის დრო და აზმყო ეს გათვალისწინებული აქ დავით კირკიტაძე ეს რა თქმა უნდა როგორც ანტიკური შუა საუკუნეების ძალიან კარგი ანუ ანტიკური მე-5 საუკუნემდე გვიანდელი რომაული თეოლოგიის ძალიან კარგად ცოდნეს აქვს ეს საკითხები შესწავლილი და ამიტომ ნეტარი ავგუსტინესაული განმარტებები აქვს მაგრამ აქ სხვა რაღაც არის ეს დავით აღმაშენებლის მოხმობა მიშას დაუჯდა ძვირი არ არის მისთვის ხელსაყრელი როგორც კი დაეჯახა ამ დავით აღმაშენებელს, იგი ან დაიცინა, ან წააგო. ეს კარმა, უყურე, ეს კაცი ხო არსებობდა დავით აღმაშენებელი. ხო, ну, მოდი ეგრე ვთქვათ რა. ვისაც საკრალურის არჯერათ გადართეთ არხი. Ну, სადღაც ზეციურ საქართველოში ეს კაცი არსებობს. ერთხელ გაატარა, ხორჯერ გაატარა. კაი, ну, დაიჩოქა მის საფლავთან ინაუგურაცია მოახდინა, ну, გაუტარა, ну, ხო, რაღაცებს, ეხა აღარ გაუტარებს, ეხა ეს ხობდები პრინციპში მიშა სააკაშვილმა თავის მართვა და ეხა უკვე ძალიან ბევრი მოსდის და თავის მართვობის პერიოდში იკადრა აი ალბათ პიარის ყველაზე აკრძალული მეთოდე ყველაზე ვულგარული და უღირს სადაც თუ არ ვწდები ინდიის ქართული რედაქცია იყო კლევებში რომელმაც გააკეთა კლევა დიადი ქართველების მიშა კი ბოლო ადგილზე გავიდა მაგრამ ამ მიშა იყო სიაში სადაც ერეკლე მეფე და აღმაშენებელი ილია ჭავჭავაძე ანუ ესეთი მონუმენტური მშობის ხალხი იყო რა და ხო თვითონ ადარებდა ისე მართლა გახსოვს რა ნარატივი იყო ბიჭო რომ 2003 წელს იწყება ქართული ახალი ისტორია ახალი სახელმწიფო არსდება 2003 წელს პირველად საქართველოსში სუ ყველაფერზე იძახიან ამას და მიშა სააკაშვილი ადარებს თავს დავით აღმაშენებელს. ჩვენ რას ვედავებით სააკაშვილს, რაც თავის დროზე მეც ვერ დავინახე და ჩემი ბრალიც არის, რომ ეგრე გავაბლატავე. მე დავისაჯი ამის გამო, ამას არ აქვს მშლობა. ისე 2003 წელს გაანადგურეს შევარდნაძის მემკვიდრეობა, ნაბან წყალს ბავშვი გადააყოლეს, რაც კარგი იყო, რაც იყო მიღწევა. ის საერთოდ დაანგრიეს და ახლა უტიფრად ისევ ლაპარაკობენ რომ აი 2003 წელს რომ მოведითო ჩვენო თქვენ რას იზამდით ვერ წარმოგდგენიო მაგრამ ჩვენ ხო დედა უტირეთო ყველაფერი დავანგრიეთ და რაღაცა кошмари შევქმნითო ხო кошмари რო შექმნეს მაგის არ აღიარებს ანუ ადამიანებს ჯერათ რომ იმ საქართველოს ოქროს ხანის გამოსახედიდან გამომდინარე 2003 წლის მერე ააშენეს იმის გაუმჯობესებელია დავით აღმაშენებელი და თამარ მეფის გაუმჯობესებული ვერსიის საქართველოს. ოღონდ 2007-ში საქართველოს უმრავლესობა უკვე წინააღმდეგი იყო ამისი. კი და 2008-ში დაიკარგა ტერიტორიები და შიდა მართლობის პლუსება და ალბათ იმას თვლია რომ არ არსებობდა კერძო აღარ არსებობდა კერძო საკუთრება, მედია აღარ იყო თავისუფალი და ბიზნესი იყო ჩვეულებრივად დარაკეტებული და ადამიანის უფლებები ბოლომდე ივახებოდა და გარდამზე კონცეფცია თავიანთვის კი კაი საჯლეგინო ისაა შეიძლება მონარქიულ სახელმწიფოებში მონარქიულ წესწობილებაში ძალაუფლების წყარო არის ღმერთი აჰა საერთოდ
democrații uitan, cauștiri, arșeiți le băcondes. Rudisar zalobule bis tăruarich merti, dar așa dinastia, magazin bagrati, tu ce știi cu așa? Igualua arsebos, igual, magam ce tânăris da iho ești dinastia marto Bagrationi bia rusa Bagrationi bia mas plodne is ro aketeb da mas ro saeklesio krebas itsveda da ase shemdeg khonda amis moraluri upleba anu am reformebistvis am radikalur reformebistvis legitimatsia khonda rogorc ki sakashuma da itqo sakutari eris ganadgureba intuci legitimatsia gaunulda 2007 წელს მან არჩევნები წააგო საპრეზიდენტო. ხო, მორჩა წერტილი. Ანუ ეს ადამიანები ისევ იმას მისტერია. Ეხლა ჩვენ გქონდა ამაზე საუბარი, რომ თქვენ წარმოიდგინეთ რა მოხდება, რომ ისინი დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. Ა ვერ დაბრუნდებიან, უკვე ესეც გავიარეთ ეს რუბიკონი, მე მგონი და ნუ აი ძალიან კომიკურია ეს საუბარი დავით აღმაშენებელზე. კი. Просто, ну, თავიანც სიგიჟეს რო არიშლიან, ეგეც ძალიან საინტერესო მოვლენაა. გიორგი ვაშაძე გვაქვს, მაგრამ რაღაცა სერიოზული. კიჭე ვაშაძე თხოთ გავუშვა. ოდიში, სადაც მომიჩენს მე ხალხი ადგილს, იქ ვიქნები და კიდევ თქვა, რომ არც არასდროს ყოფილა ჩემთვის საარჩევნო სია განმაპირობებელი. არის штаბი ჩამოყალიბებული, ძალიან რთული სამუშაოა გასაკეთებელი და ძალიან ბევრი სისტემურ პროექტს დავგეგმავთ და თქვენ ნახავთ, რომ სულ ახალ მეთოდოლოგიებს გამოვიყენებთ და ტექნოლოგიებს იმისთვის, რომ აი ეს მძლავრი პროპაგანდისტული იარაღი დავამარცხოთ შემდგომ საარჩევნო კამპანიაში, მე ამაზე ვარ გადართული. Ან ჩვენ დამარცხებაზეა გადართული? ხო და სადაც მომიჩენს ხალხი ადგილს, იქ უკვდები. და საიდან განსაზღვრავს, სად მოუჩენს არჩევნებამდე ადგილს? Rato, არჩევნებში ხალხმა მიუჩინა უგბონო ჯუმდე. ხო. Ადგილი. Მაგრამ არ ემორჩილება ამ ადგილს. არ უნდა, ხო. მაგრამ ხალხში შეიძლება რა იგულისხმა, იცი? თავისი ხალხი. Არა. შენ თუ გახსოვს კეზერი. Არა. გიორგი ვაშაძე თავის თავს რო უწერდა კომენტარებს თავის ეკაუნთიდან, ვითომ ვიღაც ამომრჩეველი ეუბნებოდა, რომ ბატონო გიორგი ვარკეთილში გამოდითო. Он თავის ეკაუნთით უწერდა თავის თავს. შეიძლება ხალხში მაგას გულისხმობს, შეიძლება რამე ფსიქიკური აქტივობაა. Практиკულად ჩვენ გვაქვს მასტურბაციის უნიკალური თვისება, პოლიტიკური ანალიზმის. ხო. Мы შეიძლება ვიტყოდო, ხელცქვიტობის უნიკალური შემთხვევა, როდესაც თვით სიამოვნებას. Კი ბატონო. ძალიან საინტერესოა. Ანუ საკუთარ თავს, სადაც მე მიუჩენ ადგილს, იქ ვიქნები მე. ორიგინალური იდეა, კი ბატონო. Тако чарквен, тако чарквенია მე მინდა გითხრათ რომ დიდი ხანი არ გამოჩენილა ასპარეზზე. აა ხო. ჩვენს ეთერში არ ყოფილა და ეს პრინციპში ლეიბების მერე მაგარი აღარც უთქვა. უსამართლოა, უსამართლოა. აბა ნახოთ ეს თუ არის, ნუ ლეიბებისნაირი არ იქნება, მაგრამ რაღაც საინტერესო დონე თუ არის. ობა. მე ყველაზე მეტად თქვენ იცით რომ მათ გულ შემატკიო რომ მიუხედავად იმისა რომ იცით თქვენ ეს ამბავი რომ მე ზუსტად იმ განსხვავებულობის გამო რა განსხვავებასაც მე გძნობ მათთან, ამიტომ არ დავთანხმდი მე თავის დროზე საპარლამენტო სიას. სტოლში მოგიწევთ. Და იმიტომაც ასე ვთქვათ, ცალკე გაკეთდა ჩვენი პარტია, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაცა ჩვენით ცალკე ვიმოძრაოთ. თუმცა და ხო ეხლა ხო ეს თუ საერთოდ რაღაცნაირად უფრო იდეალისტებს იქ ვხედავ იმ პარტიაში. ძალიან განხალისებულია ის პარტია, გულისხმობ ახალგაზრდა ხალხს, გულისხმობ დღეს და მომიწია რამოდენიმე. ამაზე უკვე გქონდა თქვენ საუბარი პარტიის ხელმძღვანელობასთან. ამაზე ჩვენ სულ გვაქვს საუბარი, მე არც ერთი წამით მე ხო თქვილები თქვენთან არ მიყვარს ეთერში. არც ერთი წუთით ნაციონალურ მოძრაობასთან მე არ გამიწყვეტია. ასე ვთქვათ. Ხო, ну, ერთადერთი პარტია, რომელიც ამას ჩაწერს სიაში, პერსონალურად დაგო ჩარტყვიანს, მიშა ჩაწერს სიაში და ეხლა კარგად უნდა მოეწყოს მიშასთან. მაგრამ მიშა ეს იყო ერთ-ერთი პირველ ერთ-ერთი ისეთ გამოკვეთილი ტიპი, ვინც პირდებოდა მიშას რო ჩამოხვალ 100000 კაც დაგახვედრებო და სიებს ეს ადგენდა და მიშა გადაგდებული ყავს. მოდი ესე ესე ცოტა უხეშად რო ვთქვათ. ხო. ვინ დაწერს სააკაშვილის და მასთან მიწებებული პარტიების ერთობლის სიას კეზერა და მიშა. მიშა წავა მეტკომპრომისზე რაღაცა კითხებში და კეზერა წავა კომპრომისზე, ვიტყვი. ანუ მათ ფული არის კეზერასი და სიმბოლური და სოციალური კაპიტალი არის მიშას. 50-50-ზე. აი ეგ არ ვიცი, ეგ არ ვიცი. ხო, მოდი ესე ვთქვათ რა.
maximum magat ai un maximum mesim chemilat. Cu a uci os da cuti calci gai cu noi. Este salient. Dar de bici prognozia. Ari tu ara mandat gili. Iseti buhbuha pe caluri. Masă bici tu golțari gubazi. Ca să botișim un trovie de calbatoni taco. Ai ca juri elemente bilom le bici. Salient șeete nenro. Ai hoște bici gubazi regorete neba. Gigi ugulava. Gigi ugulava. Merzest, merzest, arii cadgile, bine? Aroici, nu, eha. Aba, rato e tenebiare. Igi ugulava, da, eha, kubaziro, taziane buli, persoane biare, mati, tlian context, gatuali sien bit, eko, laparaki argirdeva. Hoda, mișa spotitari. Da, arian, tan dinozaure, bine, romel, sa ce igreț o de buli, aici, romel, sa stuiton a gete ben accent, cenzi, ho, ai ueci oliveri tansra. Ai, argirea sa zgetu, ure, Melia cu argadis. Și să mă amintesc, tu Melia Cavida, Isero Argavida, partii din Darcene, Melia s-a detat Gavida, partia, Hutinomeri, Melia s-a moit, ho, ragaț, am argas lui Zgamo, dar argas lui Zgamo, ragaț, am o denimia, adgil, ho, Cubaze vida, buhbuha, pe caluri masebi, Melia s-a revaseba. Cubaze Zgamo, tavis, pota s-a argat, ucepsa. Kezre s-a tunda. Hoa e garuit. E că să știi. Anu, ești program de gaviu management și atena. Ești gaviu și atena mișas. Gevandel management și atgens. Gezera. Gezera, pusi și. Hoda, și să vam isat, si așiți alba 70% gezera si ikneba, ratkma unda mișas ca toalise. Da, 80%, ci tavis 80%. Ik sopo una ceasuas, minda botasis, ceaparizet, minda botasis samartuino, Ima sa ke te sa kalda mas. Ho ik vimna čas mas kide vika cebi. Aus tavisi. Ho da amo zdal proteči. Mem goni ko elze mak hebar halx čas. Ho nu. Mem goni ro. Mem goni ro. Ovol tu zdar čes. Mem goni ro. Kemaši. Mem goni ro. Odio zuri mze bistuis. I karali talian bevri adgili kankutnili. Odio zuri čmore bistuis. Da, ai kalbatoni tako. Magat ramek platko. Kalbatoni tako. Gubazi, arat, sakme, i se kata, nu e ibuzolon, ki dero, i sad gli daim. Mege cari. Am kvota și ari, dar gli didi concurs. Da si tu. Picio, ok, da, hlo, vite grea. Petre, si scari, șuli gaușit. Mișa Saakashvili s-a eșinia de țihida narușuie, nimic rău, iți iară, piruelive, mosahovici, piruelive, arceunebze, becebze, dadebze, da, marțhebze, gauiget. Magram, consultante bisatski eșiniat, ahalgazda profesionali, adamianis, romelc, aiam sa kmezei, homodioda, roga egrzele bine, ce întanertat, mușa obada, tanam șomlu. Nu, ac ben malet, ieseti, britaneli, mocalache, britaneti, romelc, vitom consultantia, sinandule și rad, kmaunda, omis partis, ertertit, arma gândului, șet cum le bise, ertertit. Amrevi. Amrevi, șet cum le bise, surueli, dar romelic, sa kmaunda, sa kmaunda, da. Pașola, bodeși rusetii, spus că ga, gdo. Nu, ar ce mă ușa să zvonțe. Da, țălim istorie, ghibătonul. Hoda, mă ui da dro, tu i paso, kezeras, helis bicebo, ițo de tro. Rața una tcoat, rața una pasport i kod. Sa ca tu încă dai vorba, indieni suverenitate, tiro, Britanelia, da, au țan magaria, magazie ar arța mă egus, ar ce mă ușă. Ii, mitoro, ce-n magalitat amatra postcoloniuri sindromiți conda, eget sindromi arcunie, de mac sindromi zgareșe mi-i uret statusi, tana storat sau prișe de gad, aseve mi-i uret uvizo regimi rusetidan, Romeni s-a uamrau ce-n tana mocala căzga mă uat gada, aseve partenere bivart, strategiului cineți, zis nișnau, zis sari real politica. Plus institutev s-ra ce eheva, isiți una gaitualistionă, no, vardebis revoluția amdeli sa cartulos institutevi agarari, da, cu pro seriozul, da, iseti. Iți, nu iți. Iți, ani, da, magitova țare, negeti da mahinge bulebi, politicurat. Kutabici, eseti, sotne coberidze, Romeni țari se gici. A, me surab, ce abera șulze, zaueti, e greu. Nu, egeți kutabici, amare, kutakația. Utabici. Ara, mei cronologi urat zama ucaiu. Surab, ce abera șulze, mai arapte, arguinde, arguinde. Utabici. Utabici, gauși.
Ni partia magra tu khat fegbutsat ro agebden ro sheatqobe ro samidnoli itqva ro eseni natsebi arian da es tamashi aritqloba da purtskhes mokideba da gaikteba itro natsoba unda arsebobdes da khotsoba ro mere vigatsa misgan tsamotsulebis o khotsoba ikra mere ragatsa qopili natseba vigatsebis natsebi gakhtne da ise vagvatsvaron tsel sampa brastebian mashinats ertmanets tsats etzakhian sheizleba natsebs egets ararisi ki ki ragatsa sakhshi sheileba egre tuksaven ragat ertmanets ro she natsoba mero armo ro natsoba politikuri partis mi Anu, es bici, uta bici. Bici, rata ușebt, martva. Nu mă da gala, amas. Ara, mandrahte, băi, ci. Amas, amas, arunda narcobis imici. Anu, rogur, ceapari, somelic... Mi arșemile, seriozul, adam, bici-s comentire. Rau, kezera uhtiți pucu. Ați mă tvaru, ne dau, vesu, britanii stau pe care tol, metro, tal, lezgin, cască, iar uite, cu audit, Pink Floyd, stau, cu audit, o maniaki, e sari. O vând, lezgin, dar o lecurie, dar suhi, și uite, te cuvezi, magari, ce cua, e garic. Anu, e seti goimi, da, pskeri, ați stui sa idoli, are zura japarice, biciul, laparac și bața, zura japarice, s-ar poți, stau și laparac, e albata. Nu, e cira sambo, se hla, și nu grea asta sambo, sro. Mai în sa comentarii. Ho, nu, și uzlevelia comentarii, am tipis, mă, ambo, sro. Ra sambo, am zis de tat sfat. Hai, hai, e pata mangala. Pata mangala. E greu. Patriarhii sit, cum oi, oane strom, patriarhul a tcaoro, Cartul este un bistă, Helius Clovis, am să curebariu, candidatii statusie. Ai ras, am zis, mi-e pare să vă bară, unde e cu socia religiului tematică, de patriarchis, im domare, eu și cam o heneba, când ești în sarce, nu pia respis. Ai, suste, ususte si, ususte, ususte si. Ho, nu, te bilo pata mangala, ze, se, nu, nu, uceri, dar mere, ceau, de tan, ace. Ha, ghetui, te bilo pata mangala, de biles. Am să hot mețvergă, tu e vina harșin. Să zic, are halkul, să se șini arom, e statusia, schoaram, cartului tradițiului hirevulevi, să țin am de go celeba gamodges. Mare, în guitare, în acru, ai am statusii moțemis camo, cartul moțrem, dat mo, ok, iar nu mi dați, și nu se ghigebi. Să zic, gat, e da, hloiba, Europa asta, ce în moguita, în scarcelul, bita, cargo asta, și nu. Mă gobrevo. Ceri tradiție, bicioni hirulebi, dacargos, dacargos, moguitan da, cacola, omis partia, stand, am statut zis, mirebis gamo, ceri dacmoreba, da, ce se interesează, vor să mai sar mohta. Da, imat gasa geba, romelic, martmal de blurita, mamul și lui poziții, dar nu trebuie, am statut. Tia hați moi cu anet, patriarchii situe, romelic, mie salma, am statut dat cu aroi, sare, cartul ăsta, nu-mi dam să hureba. Opoziții, uhmerto, usulgulo da, u religio, opoziție, eșmache bizgundis, eșmache unemis. Sajtul targua interesepsi. Da, se vede. Atunci, pata, tkventis, patriarhi, situevi, arga mogu genevia. Zrusta lui Citrom, patriarh, mraca un rat, kvas, ai opoziție, stuis, e sarali, nu știu, nu, da, vai, tkven, am izgamo. Comara, ide, patriarhii situați în Dalem, hoa, imperios, da, im, tristes, rix, da, im, narate, usroca, isinila, paragom, nenro, es, ararim, taurobis, nam, sahureba, am, taurobas, araperic, ulile, armii, uzgui, se, sanim, hoa, hoa, cartul, cartul, halchis, mecad, neobișe, degad, mirabulia. Am dros, sustat, salian, droul, ta, șen, pirul, nacel, siraci, sau brero, ertim, hreu, status, sistem, sahureba, status, iaris, cartul este mi-s an martul i gundis tam sahureba da meoram khro statusi arari is rats kartvelobis zinagmdegi anu evropuli siurtze arari is rats kartvelobasan aratanqvedradia pirikit da shen shegizlia iqo eurokavshirshi sheni rogorc printsipebit eronuli suverenitetit da ase shemdeg magalitat rogorc akherkhebt poloneti ungreti da rogorc sheidleba sheitsvalos beuri dasavlet evropis kveqnis Să cu trei să stric. Ho, ca ușe tu și elba, ani te trize status. Adunăbuli, oar? Rom, es, candidatii status de dată biti recomandația ce ni s-ar tăși să pati ori bis prida ne-am dulă tico avansi, sa cartolos mocala ke bistuis. Es aris avansi, sa cartolos mocala ke bistuis, magram, es puncti. Ასევე არის მოტივაცია და უნდა იყოს მოტივაცია საქართველოს მოქალაქეებისთვის და მთელი პროდასალური სპექტრისთვის. იმიტომ რომ მთავარი გამოწვევა ეხლა ჩვენი არის ის რომ 2024 წლის არჩევნებში ჩვენ ყველა ერთად შევძლოთ ამ ხელისუფლების მოშორება და აი როგორ უნდა შეძლოთ ეს
Bicho, prosta nahe, anu, imas agar dasjerda, im narativs ro. Cartul este rău, cartul ma uțne bam gera, cartul ma halch ma miro, am narativs, da, ju prometi gazi mistaro. Ies are avansio, da, plus cartul halchse, imis șehse nebar, tu cum tauro ba caut gada sa gdepio. Irana era ceileba, targam nou status, ismideba, ese. Ert habeșul maro targam, na, cartul ba halch ma o, rusul uțne bas ma ugo, am status. Egetisi sulele, da, brehua e ham. Batonul da calbatonul, pentru că cine este ghijeb sa atu ușor, da, charpiani, anacetli, jeseti, gaguita, da, drog. Roga, ne-a hot Adamian, risi, se zle bloba, gara, rapskeri, ce a fost. Ce a fost? Ce a fost? Ideea a fost. Ce a fost? Ideea a fost. Ideea a fost. Adamian, rapskeri, ce a fost? Ce a zle bloba, crasi, grmeza, ce a fost. Arce, mă zic, este filmi, alien, ciujoi, ucho, ta, ikari. Uțhoplanetul organismului romelsat s-a scris nasul, a fost Java. Deci, dacă s-a interesat pasagerul, s-a atschlian kidrus, da, e s-a scris că nu-i scris, Java, Adam, Tels, Cosmosul, Homat, scris, da, Chaldis, Bolom, Scheran, da, Ahlovit, Sautra, Luțhos, Heuliari, Kalgi, Shedareba, Sautra, Luțhos, Heulia, nu-i s-a și și mai înțeles, deci debili, debili, seniorian, alienevi. Hoda, nu, Hritaus, e scris, amati godeba, da. Anu, ani titlidze, mergi să mirat cu aia, pe zaharoga, am arătat cartul, este că Eurocomisia, statusis, recomandarea, cartul Halks, misa imitoroga, da, acum e suplet. Horo! Moartino reul. Hotebi, prosta. Anu, prosta, hotebi, amat intelectualul pancrotobas, uapșe cacane bas, uapșe șesazle blobe. Aratan, zam, sunt la negurele. Echa uzat tels, arcenim cineva electronul. Pildapi, am is repetiția cu cea de-a doua, în țara de bulat, anu, bice, bă, tagier, ca timitor, tam se azi, dacă ar gaus, s-a martlianit arcenim secretul de bulit, în asta există, voi romilitați, romilitați, mă uit cu edal, am is revoluția, mă uit, în arcenim se. Azi, dacă ar gaus, există, voi romilitați, mă uit cu edal, am is revoluția, mă uit, în arcenim se. Azi, dacă ar gaus, există, voi romilitați, procesis, chmismicemis procesis, dar scule, bine, nici nebă, ucă șede. Anu, es absolut la scoar ce ne bic nebă, să ați minimum am de, să ca tu istoria și coada ze minimum de dava egrețul de bulga albe bișas. Swatchers, tu ar să te bic, ahicalat zem tu araro. Uzda otrșio, mem, gera oro, cartul eu sema sa constituție un raule sovit mo. Tu ase gari, eg, are ea. Ani ce trecem, tu ești treaga sebi. Oriată să te cusumeci, oho, s-a constituție umbraul lesobit, cartul iot nema. Hoia, șei lebaro e greț mohte schide. Gaușa, Sergi Capanadze, tu șei leba. Ეს არის ალბათ ბოლო შემთხვევა, ალბათ კი არა, დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვა, რომ პროგრესი დაფიქსირდა და რაღაცა მოქცეს ქართული ხალხის პროევროპულობის ან სამოქალაქო სექტორის პროევროპულობის გამო. Ეს იგი აღარ იქნება, მარტივად რომ ვთქვა. Ანუ რა არ იქნება? Ანუ ამაზე მეტი ევროპა აღარ გამოვაო ჩვენთან არაფერს, სანამ თავრობა იქნება. Ho, magram, eset cu argamodio, da, mati. Eset cu argamodio, arapere argamodio. Ho, da, eha ho gamovida. Rusul im taurobis hals. Ho, da, eha ho gamovida. Anu, rasidak, siro, gigauris gamo mokteso, status. Aha. Bicho, ai, anu. Ce romel teorie su proiect, anu, ani zitli zesro. Europa status imokța imitoro helisu pleba gadawagdot, anu, halks imitobis saro helisu pleba gadawagdot, tu, Europa mi-mitom bisaro, gigauri da lomjariari. Mem gonirom. Meure zambri. Mem gonirom. Meure zambri. Meure zambri. Cartul ma odsnebam, da heli suplebam, ela perigagata, status iarmugevo, magram vera gulat. Ciaudes. Ciaudes status europele, ma ara, mai insume mokseto, ritați. Ce nu ține bismul creus, ubedureva, da, gata, he. Ma, geram stil optru, așa, nu știu, da, guitaria. Putin tanuart, vinavati, nu ai esro da igero. Picio ravici, ai arsebom, sa gata, piraji, sneba, pata morgana, sneba, mara. Tu ragat sa zehul na gacelieru, nu ai, amodi amas, agar da vigere, pra. Amas. Ai amas, ro, ai clovașivar, ce în statusis,
მოცემის შემდეგ დაგვერხა რა, რო აი არ გვინდოდა სტატუსი. და ის ხაბეიშვილის ხაზი რომელი არის? ქართველმა ხალხმა მოუგო რუსულ ოცნებას. კი, ქართველ ხალხს. ანუ ეგ შენი თეორია, სადაც ჩაუდეს. არა, სადაც ჩაუდეს. ჩემი არის. შენ რომელიც ეგ არის. ჩემი არის, ხო, ჩემი არის. ოღონდ ქართულმა ხალხმა კი არ მოუგო. ხალხი ბერებს ვერ გახდებოდა, მაგრამ ისევ ჩვენმა უცხოელებმა, მათი აზრით რა. ხო. ანუ რას ამბობს ოპოზიცია? ისევ ჩვენმა უცხოელებმა პარტნიორებმა ივაშკაცეს გადაგვარჩინეს და ჩაგვიდეს ოცნებას, აი ესე მიარწეს სტატუსი. Da, eti Cristina tu armia trebuie să garviți. Ubrol nu e magaz tot. Anu, nacebi gelobași. Halki gamu aphizles magit. Cartolebo. Cartolebo, ho, anu, bicho, zartul ia scoate șoț. Chi de tot, ai set iluzia, ai set miraș, ro, ure, rogurț realobas, ho. Zartul ia și întâi ultie. Uapșe zartul ia, eseti opoziții, scheuși, politic, scheuși. Ai magaz, uite, ai hazarat, ho. Romelic are gargouli, arțul este adamian. Mi arvici, ca costava, sematuara. Borotie nebia, vomerom, rogurt skonkav șirelma, costava smir, natar, gaketevuli, mitingi, darbia, erunuli, mozdrav. Magram, rațu ecuela duicit, rațu ecuela duicit, are. Rațu ecuela duicit, arț magis mevaxeoba, vicusim, mevaxeoba, kibatul, mi arvar mevaxeoba, da țari. Მეტყვა მოუმართოს ხელი. Მაგრამ რაც ვიცით, რო არის უკიდეგანო კაჭი. Ეს ჩემთვის როგორც ადამიანს, რომელიც რაღაცნაირად აი აფასებს ადამიანს, კაჭი არა კაჭის დიქოტომიაში, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მისი პიარი ლელო რო და მაგრამ კაჭთან ერთად აი ჩვენ გვაქვს პოსტივის მაგაზე გაკეთებული კონსტანტას ეპიზოდი. ხო, არა, ეგ სახა, ეგ საჯობას ხდება, ხო, რეალურად. ხო, უბრალოდ. ხო. Იმიტომ რომ ეგეთი ტიპები, რომლებიც აი ჩვენ გავხვდით ფილმი და ვანახეთ რომ ციხიდან მოიყვანეს კაპეზე და ტიპი, ღამე, ბანკი კონსტანტას დამფუძნებელი და ლებანიძე და მოაწეინეს კაბალურ კონტრაქტს ტიპის. რაზეც უამრავმა ბანკირმა, უამრავმა რამ რამ. უამრავ ლადო გურგენიძე თქვა, უარი თქვა, გორგილებიან ტიპის. ტიპის ნაცვლად ნაყოფილიყო ლადო გურგენიძე, მაგრამ საქართველოს ბანკმა მასში თქვა ლადო გურგენიძეს სახით რომ მეო მაინტერესებს ეს ძილკაო ეს გარიგებაო კარგიაო ეს კონსტანტა ჩემთვისო მაგრამ მორალურ ეთიკური მხარე ამ გარიგების არ მომწონს რასაც დაიკიდა ფეხებზე ხაზარაძემ და ჯაფარიძემ და გააკეთე ჯაფარიძე არ ქვია ბატონო ხო ვიცით მაგრამ ეგეთები ბევრი ყოფილა და ბევრს ეპატია ეგეთი როცა შეიცვალა რეჟიმი რაღაცა ისე მოხდა რომ ეს ხალხი გამოცხადა რეჟიმის მსხვერპლებს. ანუ აძალებდნენ და ეგეთი იყო. და ვიღაცებმა გააგრძელეს მუშაობა ჩაუვლეს ბიზნეს აკეთებდნენ. არა მაინც პოლიტიკაში მომდა მოსულა. და იმაზეც ძალიან საინტერესო იყო ზოგადად ქართულოცნებაზე და ბიზნესმენებზე რო აქ ნაპარაკები რო ეს რუსული შლეიფი და რუსულ იმაზე რო უსვავს რა ხას. არა და თვითონ არ იყო ეს ყაზახურ ხო ეხლა რაც შეხება იმას. ხო. მის აფიორას რომელიც ეხება ანაკლიის სპორტს. ანაკლიის სპორტის ტვირთბრუნვას უზრუნველყოფს მხოლოდ ჩინეთი. წერტილი მორჩა. რა ვიცი ახლა ეგ აქსიომაა, ხო? ორი პარალელური წრფე არ გადაიკვეთება ერთმანეთისგან. ეს არის აქსიომა, რასაც დამტკიცება არ უნდა და მეორე მოდის თეორემები რაც გიწევა, მაგრამ ნუ შავ ზღვაზე პორტი რო დიდი პორტი რო დაიტვირთოს ჩინეთთან უნდა მოდიოდეს ტვირთები. გამოიაროს ეს ყაზახეთი, ბაქო და მივიდეს იქამდე, ხო? ჩინეთთან არ ქონდათ ურთიერთობა. ქონდათ რაღაც ამერიკული ფირმები, რომელიც ვერ გაკაჩეს და მე მეითხოვეს, რომ რა ფულსაც მოიტანტო, იმის გარანტია უნდა იყოს საქართველოს ბიუჯეტი, ანუ საქართველოს ბიუჯეტის ხარჯზე აშენებდნენ ამას. და პარტნიორებად მოიყვანეს ყაზახური კომპანია, რომელიც რატომღაც ახლა ზუსტად არ ვიცი რატომ, მაგრამ ჩემ წინის მიხვდები. ფლობდა აეროპორტებს რუსეთში. რუსეთში. ხა რუსეთში ისეთი სტრატეგიული დანიშნულების ობიექტებს, როგორც აეროპორტებია, მთავრობასთან არაშეკრულ ხალხს არ მისცემენ. არ მისცემენ აეროპორტს. რაც არ უნდა ისეთი სლავი ქალაქი იყოს და იქ სლავი ქალაქები არ არის წარმოდგენილი, მართვაში რუსები ვიღაცა ტიპებს არ მისცემენ. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა რუსული კვალი ხონდა და რუსულ კვალს თავი დავანებოთ. აფიორას კვალი ქონდა. ფული არ ჩანდა არცად. ანუ პირდაპირ თქვა ანაკლიას პროექტი იყო საპნის ბუშტი, მან ეს საპნის ბუშტი უნდა გაებერა
cartul bugetul ჩასხმებს ფულისა, ესენი რაღაცას მოწოდნენ რა. კი ბატონო. დამთავრდა ეს თემა და ჩინეთი გააქტიურებულა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და სახელმწიფო როგორღაც მოახერხებს ამ პროექტის დასრულებას, ხო და შესაბამისად ხაზარაძე რომელიც რამდენი ჰქონდა წინა არჩევნებში, ნუ დამავალი ნაბიჯით მისდის. თუმცა ყველაზე ძვირი დაუჟდა თითო ხმა. Ano, ce magistriaidan gaumit milion nakhvardash da titu adgeli. Me vtkhat chers mo. Zan zviri daujda. Armoudgela Facebook memebi misi ai am PR-is, Facebook PR-i, rodesats ragats sasatsilo momentebs aketebs. Ano, megovrebo ro itsodi, ai ragats shetsdomit natkvams an ragats sasatsilo natkvams rom kadrs migma gamoamzeureb, es mushaobs imadze vints zalyan didi khani aris kadrshi da sorad asatvkat მეტყველებს. აი მაგალითად, აი უგურე გური რაღაც გადაცემა მიდის ეთერში. Და ეს გადაცემა არის პოპულარული. მხოლოდ მას შემდეგ, რაც ეს გადაცემა რამდენიმე წელი გადის და არის პოპულარული, შეიძლება კურიოზების გაშვება იმ გადაცემიდან, სადაც ადამიანების ეშლება და ასე შემდეგ. თუ არ არის პოპულარული ეს გადაცემა. კი ბატონო. ფეხებზე თუ კიდია კურიოზი ეს თუ ეთერში გავიდა, უკვე ვერ кайფო. ამათ აქვს დაბალპროცენტიანი პარტია, რომელსაც უშვებენ, რომლის პირდაპირ ეთერების კურიოზებს უშვებენ, აი გეგელიასის რო იყო, ქაჯაიას რო დასწინა, დარწმუნებულეს ქაჯაია წაიყვანა, სადა აქვს ამდენი ფული ჭუტლექსას და წაიყვანა ხაზარაძემ, გამაშუქეო, ფაქტა რა ჰქონდა, ხო? ხო და ნუ ყველაფერში ჩანს, რომ აი ეს არის რაღაც ძალიან დაბალი დონის პიარი. Da, mi-am gândit imaza unde vila paragot, ra, gadse mi s-a sasul, suke kajam pepze, sadac, cred că sunt kide, șuia solo na tine. E, skide, sake sa. Aba, e gari, ra, ca nici nu va niro. Nu ce ni-a zis, cuia mea, uite cu ce. E se gigo, șoicaris, pe ore banki, ho si di. Ho, igo, go, da, gara. Ho, agara. Agara, USB-s. Udidesi banki, udidesi activita, ძალიან ძლიერი მენეჯმენტით. Რომლის მენეჯმენტში ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, იყო BlackRock-ი ჩართული, ეს არის უდიდესი ფინანსების ფინანსური ინსტიტუტი და შესაბამისად ბიზნა ივანიშვილთან წააგო რამდენი პროცესი, 3-ზე მეტი ალბათ და 3 ტრანშად ჩარიცხა, ხო თანხა? ჯერ არ ჩაურიცხა სამწუხაროდ. ეხა დაეკისრა კიდე 750 მილიონი, ხო? კი ბატონო. Რომელზეც ესე იგი ლაპარაკობდნენ, რომ რაცა რუსული ხაზი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ადრონული თერაპიის ცენტრი, რომელიც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში იქნება. Მე ყველაზე მეტად ჯეროდა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის, რომ ვაფშე ჩვენნაირმა პატარა ქვეყანამ თუ რამე განსაკუთრებით უნდა გაყიდოს არის იდეები, იმიტომ რომ ჩვენ ვერც მეურნეობით ვერც რაღაც ისეთი სამყაროს ისე ვერ გავაკვირებთ. ეს არის იდეები, ამიტომ გვჭირდება ინოვაციები, ჰაი-ტექი და განათლებაზე ორიენტირებული ეკონომიკა. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელზეც ლევან ბერძენიშვილი და ისინი ლაპარაკობდნენ აშენებამდე, რომ ეს არის ყველაზე დიდი მითი, რაც კი გაკეთებულაო, ხო? უნივერსიტეტი უკვე მას მინძლობს მერამდენე, ეს არის, რა ქვია, გამოშვება სტუდენტების, გამოშვება არა, მერამდენე კურსი, მესამე. Და ხო, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ეხა არის ეს ადრონული თერაპიის ცენტრი, სადაც ეს ციკლოტრონი დაიდგმება, რომელიც კიბოს განკურნების და კიბოს მკურნალობის უნიკალური და ახალი ინოვაციური მეთოდი არის რა. Უფრო ნაკლებად აზიანებს ვიდრე ორგანიზმს, ვიდრე ქიმიოთერაპია, უფრო ღრმად ჩადის, ესე იგი უჯრედებში და რაც ყველაზე მთავარია, მთლიან ინოვაციური მეთოდია რა. Და უახლოეს მსგავსი კავკასიაში არ არსებობს. არამარტო კავკასიაში, მიხვდი, ანუ ძალიან დიდი რადიუსი არის. ანუ საქართველოს შეუძლია გახდეს ჰაბი. Მიხვდი, და ეს ექნება საქართველოს და განსაკუთრებით მას რა ქვია, ქუთაის. ხო, აი ეს ცენტრი. და ამაზე ასე ბავშვები, სტუდენტები რაღაც პრაქტიკებს გაივლიან. მიხვდი, აი კრედიტის რაც ეხება, მეგობრებო. Ჩვენ ყველამ ვიცით რა რატო არაზგებდნენ ბიზნეს ივანიშვილის ფულს, ეს ცნობილია. ომის გლობალური პარტია ეუბნებოდა რომ შენ მიიღებ დაფინანსებას, შენივე ფულს ოღონდ, ხოლო თუ შეთქვაში სამშობლოს გაყიდი და ჩართავ სისხლზე რომში. რაზეც არაერთხელ ითქვა და პასუხი იყო ბიზნეს ივანიშვილის რომ სამშობლო ფულზე არ იყიდება.
ჩვენ წლების მერე გავიაზრებთ ამ ყველაფერს, როცა ყველაფერი ნათელი გახდება, თუ რაზე წასვლა მოუწია და რაზე მიდის ადამიანი, რომელმაც ყველაფერი შესწირა საქართველოს მართლაც რომ და აგძელებს ამას. Მაგრამ ეს იქით იყოს, ახლა აქ 20 კაპიკზე არ არის, მილიარდზეა ლაბრაკი და მილიარდზე მეტ ფულზე. ხო, მილიარდზე მეტ. მაგრამ მოხდა ისე, რომ მოდი პირდაპირ თქვათ, უკრაინა აგებს ომს. აი, გრვიტყვი პირდაპირ ზალუჟნის სიტყვებს გავიმეორებ, მათი მთავარსარდლის, უკრაინა არის ჩიხში, უკრაინა ვერ ახორციელებს წარმატებულ კონტრშეტევას, უკრაინა არის პრობლემებში ომში. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში მიმდინარეობს ძალიან კრიტიკული განხილვა შემდგომი დახმარების რესპუბლიკები არიან წინააღმდეგი. როგორც გაიყვა ტრამპთან უნდა დარეკვა ზელენსკის და ზელენსკი არის ეხლა გარიყული, იმიტომ რომ არანი არ ელაპარაკება ნორმალურად, ეგეც იცით. ესეც არ არის რუსული პროპაგანდა, ეს რეალურად ესეა. ფრონტის ხაზზე რუსები უტევენ, აი გვინდა თუ არ გვინდა, ესეა. და შესაბამისად მეორე ფრონტის გახსნის იდეა ნელა აზს კარგავს იმ რეგიონში. რეგიონში გასწრება გამოთამაშია ამერიკის ყურადღება გადატანილი გაცილებით უფრო ისრაელს ებრაელებისკენ, იმიტომ რომ გაცილებით მეტი მოკავშირეები არ არის უკრაინელები და ებრაული ლობი უკრაინულს, რა ვიცი რა, შეიძლება შეადარო მათი ძალა, არა, ალბათ არ. შესაბამისად ეს რაღაც სიგიჟე რო ჩვენ უნდა ჩართულიყავით რაღაც და უნდა ყოფილიყავით კოღო, რომელიც შეაწუხებს დათვს, ეს სურვილი გაქრა. აი ამიტომ ხდება ყველა ფრონტზე უკან დახევა, ამიტომ მოგცეს სტატუსი, ამიტომ სუსტდება ოპოზიცია, მაგრამ რა თქმა უნდა ეს მოდუნება და არ ღირს, მაგრამ რეალურად ეს ხდება. და დიახ, სამართლიანობა უნდა ყველგან აღზეს, როგორც კრედიტ სუისის შემთხვევაში, რომელიც მოპარა ბიზინა იმანიშვილს ფული და არ უბრუნებს, იმიტომ რომ ომის პარტია უშლის, ისე ყველგან, თავიდან ბოლომდე, საერთაშორისო ასპარეზზე. დიახ, ჩვენ კიდერთხელ ვიმეორე, 100 კილო არ ვიცეკვეთ ევროპასთან, მივიღეთ სტატუსი, რუსეთთან დავალაგეთ, თამოყვარეობა შევინარჩუნეთ, ეკონომიკა წინ მიდის და მშვიდობაა. მორჩა, წერტილი, აღარ უნდა ამას ბევრი განხილვა. ვინ არიან ესენი? რას თავაზობენ ეს მაიმუნები? არ გამოუვიდათ, არაფერი არ გამოუვიდათ. ჰქონდა დაწყობილი, რომ სტატუსს არ მოგცემენ და მერე არეულობა იქნება და ჩაიკუკეს. ხოლო აქეთ არის ძალიან კონკრეტული რასაც მეუბნები ის მესეჯი. კიდევ ერთხელ ვამბობ, თამოყვარეობა შევინარჩუნეთ, სუვერენიტეტი შევინარჩუნეთ, 100 კილო არ დავდექით, ავიღეთ სტატუსი, ინტეგრაციას ვახდენთ ევროპაში, პლუს ჩინეთანაც გვაქვს სტრატეგიული ურთიერთობა, რუსეთთან უვიზო დავალაგეთ და პროდუქცია გაგვაქვს, ომი არ გვაქვს, ეკონომიკა წინ მიდის. წერტილი. ასეთი ნათელი რასკვალი არ ყოფილა კაიხანი. დიდი მადლობა მეგობრებო. ხვალ კიდე შეხვდებით. მადლობა ყურადღებისთვის და ხვალამდე.